ის არ მე გვინდა? ამ ფორმაში როგორ შემოგეშველები და რას გავიმეორებ? აი, შეგიძლიათ მოდით, ჩვენ დავდგები, ჩვენ დავდგებით. ზუსტად ანუ მუცლის პრესის ვარჯიში არ აზიანებს თუ სწორად გავაკეთებთ, აი, წეღან რო თქვი, რომ დავიხარე, გადავაგდე და დავიხარე და ვეღარ ავდექი. ცოტა ასაკობნებზეც ვიფიქროთ, ხო? აი იმ დროს როგორ უნდა დაიხარო, ისე რომ წელი არ გადაძაბო. ეგ აუცილებლად უნდა იცოდეს მოვარჯიშემ თუ აქვს თუ არა რამე პრობლემა, ხო? ფიზიკურ აუცილებლად უნდა გაიაროთ კონსულტაცია თქვენს ექიმთან. რთულამდე აღარ მივალ. მოდი მარტივით დავიწყოთ და მარტივით დავიწყებთ. მოდით, რა გვაქვს დრო, მოდით გაჩვენებთ. მე მინდა რომ დღეს გაჩვენოთ რამოდენიმე აი ეს ვარჯიში. თქვენ შეგიძლიათ რომ დამდგარ პოზიციაში შემომიერთეთ, მაგრამ ჩვენ მე რომ იატაკზე გადავალთ. კი ბატონო. თქვენ უბრალოდ გვიყურებთ. ჩვენ ამას სახლში გავიმეორებთ, იმიტომ რომ ეს ვიდეო დაიდება რა თქმა უნდა. და მერე მინდა რომ შემოგთავაზოთ როგორ შეიძლება სახალისოდ აი ეს ყველა მოძრაობა ავაწყოთ მუსიკაში და სინქრონში გავაკეთოთ, ოკეი? აბა დავიწყეთ. პირველი მოძრაობა, რომელსაც გავაკეთებთ, ეს არის განზე უნდა გავშალოთ ფეხები, მოდი ვცადოთ. ხო, ოდნავ მხრების გასწვრივ არის, ხო? შეხედეთ, პირველ რიგში იქნება შეკუმშვა პრესის ამოსუნთქვით, ჩასუნთქვით. როცა იხსნება ჩვენი მკერდი მაგ შემთხვევაში არის ჩასუნთქვა, როცა იკუმშება ამოსუნთქვა. თქვენ დაინახავთ როგორ იკუმშება პრესი ამ შემთხვევაში. მიდი ირმა. ცოტა მიაწექი, მარტო ზურგს კი არა, აი პრესს მიაწექი. ეხლა ოდნავ ჩავალთ მუხლებში, აი ესე და ამას ქვია ლატერალური გადახრა. ანუ რას ნიშნავს? გვერდზე. ხო, ამ შემთხვევაში ირიბი კუნთები მუშაობს. აჰა. შეგვიძლია რომ აი ესე გადავიტანოთ. კი, ზურგი სწორად არის. კიდე ერთი პრესი აუცილებელია რომ იყოს დაჭიმული, რას ნიშნავს? კუდუსუნი ოდნავ არის ქვევით ჩასული, ტონუსი ქვია ამას. გვერდზე გადავიტანთ ერთი, ორი. აჰა. თქვენ თვითონ დაინახავთ ეხლა როგორ მუშაობს პრესი. ყოჩახ. აი ეს არის იოლი ვარიანტი. ეხლა საშუალოზე, მაგრამ ირმა, ეხლა გადავდივართ ქვევით. აბა, მაგას შეხედეთ, ამას ქვია პლანკაზე გასვლა. ჩვენ ჩავდივართ გვერდზე, დაბლა, ვასწორებთ ზურგს და მერე ისე უკან გავდივართ. თუ თქვენ გაწუხებთ ზურგის, ანუ ხერხემლის გამრუდება, შეგიძლიათ ოდნავ მოამრგვალოთ. არ დავტვირთოთ, მოდი, გვერდულად დავდგეთ და ესე ვაჩვენოთ, ხო? შემდეგი, ცოტათი ძნელი მოძრაობა არის, უკვე კიდე შემდეგ ეტაპზე გადავდივართ. ამას ქვია bear plank. ჩვენ გავდივართ აი ესე, როგორც სკამი, ან როგორც მაგიდა, მხრების ქვეშ არის ხელები, გადმოვატრიალებთ ერთ მხარეს, გავასწორებთ ფეხს, ისევ დავდგებით bear plank-ში. აუცილებლად ყოველთვის უნდა იყოს ტონუსში მუცელი. შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ 10-12 გამეორება და შემდეგი ჩემი საყვარელი, ეს არის mountain climber ქვია ამას. შეეცადეთ რომ მუცლამდე ამოიტანოთ ფეხები თქვენ ტემპში და ვსუნთქავთ. არაფერი რთული არ არის, ეს იყო საშუალო სირთულე, არა, ბოლო უკვე იყო რთული. უკვე რთული იყო, ამის გაკეთება შეიძლება, მე მგონია. მოდი, გვაქვს კიდე დრო რომ ეს მუსიკაში გავაკეთოთ? მაშინ დავიწყოთ თავიდან, ეს სიმღერა გავუშვათ და ჩვენ მოდი, მაგრამ მოდი, ფეხზე სანამ ვდგავარ. ძალიანაც მინდა რომ შემოგერთეთ, მაგრამ აი არ მიშვებს ჩემი იუბკა ხო. ამ საქმისთვის. დღეს ძალიან ლამაზა ხარ მანუ. გვერდზე, გვერდზე. ყოჩა. თქვენც უნდა ჩვენთან ერთად გავაკეთოთ. არ მესმის. 1 2 1 2. ყოჩა! ვუ! რა კარგია. ცოტა, ცოტა. შეგიძლიათ ეს გააკეთოთ როგორც გახურება, ან უბრალოდ ვარჯიში, ხო? ორჯერ გვერდზე, გვერდზე, მეორე მხარეს. აჰა. მოუჭირეთ. წინ. წინ, ყოჩა, ხელებით. ვუ! ყოჩა, ირმა, ცოტა სწრაფად. გვერდზე, გვერდზე, გვერდზე. მოუჭირეთ, ყოჩა, ხელებით, კიდე გვერდზე. Yes! ვუ! ვუ! მოდით გავდივართ პლანკაზე. მთავარი არის რომ ზურგი გავასწოროთ. ესე ძალიან სასიამოვნო ეს. ხელებით სიარული. მოდი კიდე ერთხელ. წავიდა. ვუ! თავიდან მეგობრებო, გვერდზე. ორი, ორი, დავჭიმეთ. ვუ! ხელებითაც. Yeah! ყოჩა. კიდე? ცოტა ცეკვაში და ზუმბაში გადავიდეთ, საერთოდ არ უჭირს, ხო? აუცილებლად. მოდი ეხლა გავაკეთოთ bear plank-ა და გვერდზე ფეხი. Bear plank. წავიდა მარჯვენა ფეხი. მარცხენა ფეხი. ეს დაჭიმვაც არის, კიდე. ეს გვარი გაწელვაც არის, ხო, ქეთ? უფრო სტაბილიზაცია არის. სტაბილიზაცია. ოკეი. მზად ვართ? თავიდან ჩავიდა. და ასე შემდეგ, ეს ბევრჯერ შეგვიძლია გავიმეოროთ, ხო? რამოდენიმეჯერ შეგიძლიათ გაიმეოროთ ეს ყველაფერი. კიდე? აჰა. მოდით გადავიდეთ mountain climber-ზე. ერთი, ნელა, ორი. ერთი, ორი. წავიდა ოდნავ სწრაფად. ყოჩა. და თავიდან მოდი ირმა, დავჭიმეთ გვერდზე, გვერდზე. იი! მოდი და არ აყვე ეხლა. ცოტა სწრაფად. ერთი. და შეხედეთ ბოლო მოძრაობა, აი ესე გადავაჯვარედინეთ, დავატრიალეთ. ესეც გაწელვაც არის და ზურგის სტაბილიზაცია. აჰა. ბოლო გვერდზე. უ! აჰა. რაკ. კიდე? უ! მიდი მანუ. უ! წავიდა, ცოტა ერთი, ორი. აბა ვცადოთ გვერდზე გადახრა, ესეც შეგვიძლია გავაკეთოთ. ხელის დაჭერით. და ბოლო დავატრიალეთ. აჰა. აჰა. სამი, ორი, ერთი, მეორე მხარეს. ნუ მე გადავირიე, ისე კარგად მივარჯიშე ამასობაში. ჩავისუნთქეთ. ამოვისუნთქეთ. და მუსიკა აუცილებელია. და სულ აუცილებელია. მუსიკა. ძალიან კაი გოგო ხარ. გავიღარე, რა ვივარჯიშე. ლიულა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან გაგვახარეთ თქვენი მოსვლით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადგებოდა ეხლა და ჩვენთან ერთად გაიმეორებდა ამ ძალიან აუცილებლად. კარგ ოღონდ ცოტა ხანში დააბრუნებენ და ივარჯიშებენ. მთავარია ახლა ზემოდან არ დააყალონ junk food-ი, ხო? არა, არა. ბევრი წყალი, ჯანსაღად კვება და ფეხით სიარული და ბევრი ზუმბა და ბევრი ქეთი კიდე. კარგი, ახლა მოდი ესე უთი გავიდეთ ჩვენ რეკლამაზე, კარგი? 1 2 3.